საკრებულოებში ბუნებრივია იქნება ასევე თანამშრომლობა. აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება გახარიას ხმებსაც. და ქართული ოცნება წავიდა არა გახარიასთან შეთანხმების გზით, არამედ წავიდა გახარიას პარტიიდან გამოყვანის გზით ხალხის და მაგალითია ამისი ბათუმი, სადაც მერობის კანდიდატთან პირდაპირი კომუნიკაცია აქვს ქართულ ოცნებას. ხომ არ აგვიანებს ოპოზიცია იმ შემთხვევაში, თუ საერთოდ აპირებს გახარიასთან ამ საკითხზე ლაპარაკს? იცით რა, მე განვაცხადე ამასიან და კიდე გავიმეორებ, მიუხედავად ჩემი დამოკიდებულებისა პირადად ბატონ გახარიას მიმართ, ჩვენ ცაგერში მის კანდიდატ ხარს დაუჭერთ. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმაზე მაღლა დავდგეთ, ვიდრე პიროვნული ამბებია. იმიტომ რომ პიროვნული ამბები გაერკვევა დამალული, არაფერი არ იქნება და ჩემი ამოცანა 20 ივნისიც არის ბატონო. სწორედ ეს არის. რა თქმა უნდა, 20 ივნისი და ბევრი სხვა რაღაცა, ეს ვიგულისხმებ, იმიტომ რომ არ გეკონოთ რომ რაღაც პიროვნულო რაღაცაზე ვსაუბრობ, რა. მე ვლაპარაკობ ქვეყნის ყოფილ პრემიერზე, რომელთანაც ბევრი კითხვა მაქვს, როგორც მოქალაქეს და როგორც ადამიანს, რომელსაც სხვა ურთიერთობა მქონდა, როგორც ის საკითხიც მხოლოდ პირადი თქვენი საკითხი არის. რა თქმა უნდა, პირადი არც ერთი არ არის ეს საკითხი, არც ერთი პირადი საკითხი არა, ეს არის ქვეყნის საკითხი ყველა. ამიტომ ჩემი გადასახედიდან ჩვენ მივეჩვიოთ და ვისწავლოთ იმაზე მაღლა დადგომას, ვიდრე პოლიტიკა, იმაზე მაღლა დადგომას, ვიდრე წენა, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ყველაფერი ნათელი უნდა გახდეს. მე ვენდეტას კი არ ვითხოვ, მე ვითხოვ რომ საზოგადოებამ გაიგოს რა მოხდა რეალურად. ვინ როგორ იმოქმედა სახელმწიფოებრივად თუ სახელმწიფო საწინააღმდეგოდ. ეს არის ჩემი ამოცანა. იმიტომ რომ მე ხვალინდელ დღეზე მინდა ჩემ თანაგუნდელებთან, თქვენთან და ყველასთან ერთად ორიენტაცია გავაკეთოთ, რომ ეს ქვეყანა ამ ჭაობიდან გამოვიყვანოთ. ეს მეტი ინტერესი ნამდვილად არაფერი არ ამაკ. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, აი ძალიან პირდაპირ ვლაპარაკობ, რომ ჩვენ დაუჭოთ გახერეს პარტიის. ეს უბრალოდ საჯაროდ, აი უბრალოდ გამოდიხარ და საჯაროდ ამბობთ, თუ ამის უკან იდგა რაიმე კონსულტაცია? არაფერი კონსულტაცია არ იდგა. ყოველგვარი წინაპირობის გარეშე ვლაპარაკობ. უბრალოდ პირდაპირ მე აი მეორეჯერ გუშინ წიმ თქვი და ეხლაც ვიმეორებ ღიად სახალხოდ, რომ ჩვენ გახარიას პარტიის წარმომადგენელს საგერში დაუჭერთ ხარს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ერთპარტიული მართლობა საქართველოში დამთავრდეს. რა მოხდება მომავალში, ამას დრო გვაჩვენებს. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ქართულ ოცნებას გამოვარტოთ ის მიტაცებული, პირდაპირ თქვათ, მიტაცებული ხელისუფლება, რომელსაც იყენებს ბოროტად ქართული ხალხის წინააღმდეგ. ის ამბავი, რომ ჩვენ ამდენი სიკვდილიანობა გვაქვს ყოველდღიურად და ამას მივეჩვიეთ ჩვენ. ჩვენ შეგვზრა იმ დიდმა ტრაგედიამ და მე აი როგორ შეიძლება რომ ტრაგედიის დროს გიყვარდეს ხო ადამიანი, ხო? მე იმ დროს, როცა ტაში იკრებოდა, როცა ერთი ცოცხალი გამოდიოდა იმ ნანგრევებიდან, ხო? აი ესეთი საქართველო მინდა მე. გესმით და დღეს იყო საოცარი კადრი, როდესაც 50 ადამიანი იღუპება. მაშველები მივიდნენ სამძიმარზე სრული შემადგენლობით. და როცა 50 კაცი იღუპება ყოველ დღე და ჩვენ ამას სტატისტიკას ვეძახით და ვერ გძნობთ იმ თანაგზნობას, რომ რატო ხდება, იმიტომ რომ უნიათო მთავრობა გყავს, იმიტომ რომ ჩააგდეს პანდემიის მართვა, იმიტომ რომ ყველაფერი გაფლანგეს, რაც მოიზიდეს ამ ქვეყანაში, მაშინ კიდევ ვიმეორებ, ეხლა რომდენდე შეიძლება ესე გაგრძელდეს, ხო? ამას უნდა კიდევ ვიმეორებ, ამას მარტო შეძახილი კი არ უნდა, რომ ამას დავამთავრებთ. ამას უნდა კონკრეტული ნაბიჯები. ეს ნაბიჯები არის კოალიციური მართვა ქალაქების დონეზე, მეორე რაუნდების მოგება, მეორე ტურების მოგება და კიდევ მეორე უნდა დავანებოთ, მეგობრებო, თავი, იმას წარსულს დავანებოთ თავი. ვილაპარაკოთ ხვალ, თუ ერთმანეთს არ მიუტევეთ, არ შეუნდეთ და ქვეყნის სასიკეთო რაღაცაზე არ ვილაპარაკეთ, ხო, უბრალოდ ამ ჭაობიდან ვეღარ ამოვალ.